საქართველოს რეგიონული განვითარებისა და ინფრასტრუქტურის სამინისტროს წარმომადგენლებმა მყარი ნარჩენების მართვის და გაერთიანებული წყალმომარაგების კომპანიების თანამშრომლებთან ერთად მცხეთაში ჯვრის მონასტრის მიმდებარე ტერიტორიაზე დასუფთავების აქცია გამართეს. მასში არასამთავრობო ორგანიზაციის, საქართველოს მწვანეთა მოძრაობის და შვედეთის საერთაშორისო განვითარების სააგენტოს წარმომადგენლებიც მონაწილეობდნენ. კარნაჩენების მართვა ჩვენი სამინისტროს ერთ-ერთი მთავარი მიმართულებაა. ამ კუთხით ჩვენ არაერთი ძალიან მნიშვნელოვანი პროექტი განვახორციელებთ და შემდგომშიც ვაპირებთ აქტიურად ამ მიმართულებით მუშაობას. აღმოხერეთ ის კერები, სადაც იყო დაბინძურება და ჩვენ უცხო მოუწოდებთ თითოეულ მოქალაქეს, რომ მაქსიმალურად შეანცირონ გარემოს დაბინძურება. ძალიან მოხარული ვართ, რომ მთელი სამინისტრო უკვე შემოგვიერთდა და ვფიქრობთ, რომ უფრო მეც გავაკეთებთ და მთავარია საქართველოში არ დავყაროთ, არ დავტოვოთ უპატრონო ნაგავი.